2016 წლის 23 მაისი, ნიუ-იორკი. ჯონ კენედის საერთაშორისო აეროპორტი. ეს მამაშვილის პირველი შეხვედრაა 12 წლის შემდეგ. ახალგაზრდამ ემიგრაციაში მყოფი მშობელი პირველად ნახა. ამ კადრებზე სწორედ ეს მომენტია დაფიქსირებული. აეროპორტიდან სახლამდე ავტომობილით მივდივართ. ამ გზას ბრუკლინში მივყავართ. მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან ამ ქვეყანაში ადამიანები ამერიკული ოცნების ასახდენად ჩამოდიან. გამონაკლისები არც ქართველები ვართ. ბრუკლინი, ადგილი, სადაც როგორც ამბობენ, ყველაზე ბევრი ქართველი ცხოვრობს. მოდი ერთად ვნახოთ ქართველების ამერიკული ცხოვრება ბრუკლინში და რა ოცნებები აქვთ მათ და როდის აპირებენ ისინი საქართველოში დაბრუნებას. საქართველოდან შეერთებულ შტატებში დროებით წასული ემიგრაციის დიდმა ნაწილმა სწორედ აქ, ბრუკლინსა და ბრაიტონ ბიჩზე დაიდობინა. როგორც აქაური ქართველები ამბობენ, თავიდან ყველას უჭირს სამსახურის შოვნა. მაგრამ მაინც ფიქრობენ, რომ სწორედ აქედან იწყება ამერიკული ოცნების ახდენა. ყველაზე რთულ სიტუაციაში მაინც არალეგალი ემიგრანტები არიან. ბრუკლინსა და ბრაიტონზე ძირითადად ქართველები, რუსები და ებრაელები ცხოვრობენ. Taste of Georgia, ანუ გემო საქართველოდან. ეს ქართული პურისტონია შუაგულ ბრუკლინში. აქ მუშაობს თქვენ? მე ვმუშაობ. შესასვლელთან ორი ქალბატონი ზის, კამერებთან საუბარს ერიდებიან. ერთ-ერთი მხოლოდ იმას გვიმხელს, რომ ძიძად მუშაობს და ყველაზე მეტად საქართველოში დარჩენილი შვილი ენატრება. ელე მიყვარხარ და. ხაშურელი ანა გელაშვილი უკვე 4 წელია ბრუკლინში ოჯახთან ერთად ცხოვრობს. აქ მუშაობა რამდენიმე თვის წინ დაიწყო. თონე, რომელიც უკვე თითქმის 10 წელია არსებობის ისტორიას ითვლის, ქართული პერსონალით არის დაკომპლექტებული. ერთი პური $2.50 ღირს. ქართულ სამზარეულოს მონატრებული ქართველები ამერიკის სხვადასხვა კუთხიდან აქ ხშირად მოდიან. პროდუქცია, რითაც საჭმელები მზადდება, ქართულია თუ აქაური? ქართულია, გვაქვს სულგუნი, გუდა, ჩურჩხელა, ჭადის ფქვილი, ქართული გვაქვს, დანარჩენი უკვე აქ ნაყიდი პროდუქცია. რა რაოდენობის პურის გამოწყობა გიწევთ? 300. 300 საწყობი? კი. წამოსვლისას პურით დაგვასაჩუქრეს. მოკლედ, პური მივიღეთ საჩუქრად. აი, ავსინჯეთ როგორია, აბა. ამერიკული ქართული პური. თითქმის არაფრით არ განსხვავდება ჩვენთან როგორი პური წყობა, ისეთია დაახლოებით. წავედით. ეს ერთ-ერთი ქართული მინერალური წყლის სადისტრიბუციო სატვირთოა. ავტომობილში მჯდომე ქართველები კამერებთან საუბარსერიდებიან. არა, აი, მოიძახე. კაი, კაი, არა. აი ეხლა ნუ ამასობაში მწყოლიც ბრუნდება. 26 წლის რუსთაველი ნუგზარ მაჩხაშვილი 7 წელია ბრუკლინში დედასთან ერთად ცხოვრობს. მანამდე სხვადასხვა შტატში ცხოვრობდნენ. ამ ხნის განმავლობაში არაერთი სამსახური გამოიცვალა. არ ვიცი, ჩემი თხოვნა იქნება ქართველი ხალხის ის, რომ არ ეგონოთ, რომ აქ რომ ჩამოდიან და გონიათ, რომ ასხია და არ ასხია ხალხო. შრომა, წვალება, სამმაგი, ოთხმაგი და ათმაგი. თუ ძალიან არ გიჭირთ, არ ჩამოხვიდეთ. <laughs> თქვენ ქვეყანაში, თქვენ ხალხთან, თქვენ საყვარელ ხალხთან იყავით და საქართველოს დაუდექით გვერდზე. რა. არ არის ეგ საქართველოს ჩვენთან რომ მეზობელი მოვა და გეხმარება. აქ არ არის ეგრე, არ ხდება. აქ მარტო ხარ, მარტო ცხოვრობ, მარტო უნდა მიაღწიო. არავის ძმისშვილი არა ხარ, არავის ნათესავი არა ხარ, არაფერი არა ხარ. ყველას აქვს ერთი უფლება. შევიდეთ აქ. Excuse me. ამ მარკეტში დახლებზე ქართულ მინერალურ წყლებთან ერთად ასევე ქართული გამაგრილებელი სასმელებიც არის. აი კიდე ერთი ქართული პროდუქცია. ერთ კუთხეში მზა პროდუქცია იყიდება. მზარეულები მომხმარებლის თვალწინ ამზადებენ კერძებს. ავთანდილ აბესაძეც იმ ემიგრანტთა სიაშია, რომელიც წლების წინ საშუარზე დროებით ჩამოსული უცხო ქვეყანას დიდი ხნით შემორჩა. უკვე 7 წელია ამ მარკეტში მუშაობს. უცხოელ მომხმარებლებს ქართულ ხორციან კერძებს უმზადებს. 17 წელია ბრუკლინში ცხოვრობს. მოქალაქეობა ახლახანს მიიღო. საქართველოს სწორედ წელს ნახავს. გულისხმდება, რომ მშობლები და ძმა ისე დაასაფლავეს, მათ დაკრძალვასაც ვერ დაესწრო. ჩემ შვილს მინდა შევეხუტო და ჩემ შვილიშვილებს. უფრო მეტად, რომ მაჟროლებს ტანში რა რომ მეუღლეც ამერიკაში ცხოვრობს, მაგრამ მის ნახვას იშვიათად ახერხებს. მეუღლე? მეუღლე აქ არის. მაგრამ თვეში ერთხელ ვხვდებით. მუშაობს, ნიუ-ჯერსში არის. ხრაჯივანი თუ ძახიან აქაც. თვეში ერთხელ გამოდის ხოლმე ორი დღე და მერე მიდის ისევ უკვე. ისევ ბრუკლინის ცენტრალური ქუჩა. აქ კომპანია გზავნილის ცენტრალური ოფისი მდებარეობს. ეს ახალგაზრდა წყვილი ნატო მგელაძე და კოტე მაღლაკელიძე არიან, რომლებმაც 2009 წელს ქართული კომპანია გზავნილი ჩამოაყალიბეს და ამერიკაში მცხოვრებ ქართველებს საკუთარ ქვეყანაში ფულისა და ამანათების გაგზავნაში ეხმარებიან. კვირაში სამჯერ, რეისზე დღის განმავლობაში 500-დან 700-მდე ამანათი იგზავნება საქართველოში. არავინ არ იცის ეს ხალხი რა შრომის ქვეშ გადის. წარმოდგენა არ აქვთ. ერთით ნაკლები ტანსაცმელი იყიდეთ, ერთხელ ნაკლებად წადით რესტორანში და აგროვეთ რაღაც თანხა, რომ რაღაცა შექმნათ თქვენთვისაც და იმ ადამიანებისთვისაც, ვინც აქ მართლა შრომობს, იმიტომ რომ წეღან ვთქვი და ძალიან ბევრ ადამიანთან მაქვს რეალურად ურთიერთობა და ისეთი ისტორიები მესმის, რომ ენით აუწერელი. არიან ადამიანები, რომლებიც 17 წლის უკან ჩამოვიდნენ ნევარკში, ნიუ-იორკში კი არა, ნევარკი არის, ნიუ-ჯერსში აეროპორტი, წაიყვანეს სადღაც ქალაქში და 17 წელია არ გამოსულა ერთი და იგივე სახლში ცხოვრობს ადამიანი. ძირითადად რას აგზავნიან ხოლმე აი საქართველოში, რა ნივთებს აგზავნიან? ნუ ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, საოჯახო ნივთები ზოგადად. თუმცა რამდენადაც უცნაური არ უნდა იყოს, ამ ბოლო დროს საჭმლის გაგზავნაც დაიწყო ხალხმა საკვები პროდუქტების, იმიტომ რომ რასაც წეღან ვამბობდი, არ საჭმელ სახლში აღარ აკეთებენ, ყველა რესტორანში დადის ახლა. იმდენად ებრძვის ადამიანი საკუთარ თავს, ცხოვრებას, იმ პირობებს, არა ადამიანურ პირობებს, რაშიც ცხოვრობენ, რომ თითქოს ცდილობენ ამითი, რომ რაღაცნაირად აიძულონ ოჯახი, რომ რაღაც ეკონომია გააკეთონ. ერთ ბანალურ შეკითხვაზე, როდის აპირებთ დაბრუნებას, თითქმის ყველასგან ერთი და იგივე პასუხი მივიღე. აი ეგ არის ყველაზე რთული კითხვა. ყველა წამსვლელები ვართ, ოღონდ საქმე იმაშია, რომ როდის წავალთ ეგ არ ვიცით და მე ხუმრობ ხოლმე ფესვებში რო არის, იმედია მასე არ დაგვემართება. თქვენ ბატონო ჩემო, არ წასულხართ საქართველოში? ჩვენ დაბრუნების მომენტი გამოგვეპარა. თქვენმა შვილებმა ქართული იციან? პატარა არის ბიჭი 4 ნახევრის არის 5-ის და ძალიან უჭირს. თითქმის ვერ ლაპარაკობს, ესმით ყველაფერი, მაგრამ ვერ ლაპარაკობენ და იმედია მალე გამოსწორდება სიტუაცია იმ მხრივ, რომ უფრო დასაქმებული იქნება ქვეყანა და შეგვეძლება სულ ყველას დაბრუნება. ყოველ შემთხვევაში ახლო მომავალში ამის პერსპექტივა ამის პერსპექტივაზე რა გითხრათ, ჯერჯერობით ვერ ვხედავთ და იმედია გამოსწორდება. იმედია გამოსწორდება, იმიტომ რომ მარტო ჩვენ თავზე რო ვიყოთ დამოკიდებული, რომ მარტო ჩვენი თავი გვაქვს სარჩენი, ჩვენ თავს ყველა ვირჩენთ, მაგრამ იქ იმდენი ოჯახებია სარჩენი და იმდენი ხალხია დასახმარებელი, რომ ძალიან ძნელია. თქვენს უკან ძალიან ბევრი ხალხი დგას, ისეთი, რომელსაც ჩვენი დახმარება სჭირდება და მარტო ესე რომ წავიდე და მე მარტო კარგად ვიყო და იმ ხალხს მერე რა უყოთ, ესეთი მომენტი აქვს სულ ყველას. იმ დღეს კიდევ ბევრ ემიგრანტს შევხვდი. ქუჩაში ბევრი გადაძახილი მესმოდა ქართულად, ზოგიც უცენზურო და ზოგიც გულს რომ გაგითბობდათ. ეს სულ რამდენიმე ისტორიაა ცხრა მთასა და ცხრა ზღვას იქით გადახვეწილი ქართველებისა. წლების წინ აქ ყველა ცხოვრების პირობების გაუმჯობესების მიზნით, მაღალანაზღაურებადი სამსახურის საძიებლად ჩამოვიდა, მაგრამ ბევრს ის რეალობა არ დახვდა, როგორც წარმოედგინა. მათ დღეს ემიგრანტები ჰქვიათ. სამშობლოდან უცხო მიწაზე გადახვეწილები ფესვებში დაბრუნებაზე ოცნებობენ, მაგრამ ეს დღე როდის დადგება არავინ იცის.